მოგესალმებით, დღეს პარასკევია, ჩვენ ისევ გიბრუნდებით. ამჯერად ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ქიმიური, ტექნოლოგიისა და მეტალურგიის ფაკულტეტზე არსებული ქიმიური და ბიოლოგიური ტექნოლოგიების დეპარტამენტის ხელმძღვანელი ქალბატონი ნაზი კუციავა და ამავე დეპარტამენტის თანამშრომლები ბატონი რამაზ კაცარავა და ბატონი გურამ გაფრინდაშვილი. დღეს ჩვენ გადაცემაში ვისაუბრებთ ამ დეპარტამენტის ფუნქციებსა და მისნებზე. ქალბატონო ნაზი, ჩვენ ერთ-ერთ გადაცემაში ვისაუბრეთ ზოგადად ქიმიური, ტექნოლოგიისა და მეტალურგიის ფაკულტეტის შესახებ. მოდით დღეს კონკრეტულად იმ დეპარტამენტის შესახებ გავაკეთოთ, რომელსაც თქვენ ხელმძღვანელობთ. კონკრეტულად რომ გითხრათ, რა სფეროებს აერთიანებს თქვენი დეპარტამენტი? ქიმიური, ტექნოლოგიის და ბიოლოგიის დეპარტამენტი ერთ-ერთი წამყვანი დეპარტამენტია უნივერსიტეტში. იმდენად, რამდენადაც იქ ის ხელმძღვანელობს ორ სასწავლო საგანმანათლებლო პროგრამას. ეს არის ქიმიური და ბიოლოგიური ინჟინერია და სურსათის წარმოების ინჟინერია. ისინი ორივე არის მნიშვნელოვანი დარგი ჩვენი სახალხო მეურნეობისა და ბუნებრივია კადრების მომზადებაც საჭირო სათანადო ყურადღება უნდა მიექცეს. ჩვენ ქიმიური ტექნოლოგია ეს არის ტექნოლოგია, რომელიც უშევს ესეთ პროდუქციას, რომელიც დაფუძნდება ნედლეულზე, ნახევარ ფაბრიკატებზე, წარმოების დარჩენები და მეორად გადამუშავების ესეთი პროდუქციაზე და ამიტომ მნიშვნელოვანია იგი მთელი რიგი დარგებისათვის. ქიმიური ტექნოლოგია ესეთი სპეციალობაა, რომელიც ფაქტობრივად ჭიდროთარი გადანაცვლი მთელი დარგებთან. სამშენებლო ფაკულტეტი მაგალითად, ძირითადად ესე იგი მისი ნედლეული თქვენ არის ესე იგი ჩვენი სამშენებლო მასალები, ხომ? იმათი კონსტრუქციაა ძირითადად. ამიტომ ეს თანამშრომლობა და აუცილებელია და ისო ჩვენ საჭირო მასალა, საჭირო ტექნოლოგიით ინოვაციად გადავაწყვეტ, ეს უკვე ჩვენი ამოცანაა. ასევე ენერგოefficiency სფეროებზე რომ გითხრათ, რა სფეროებს აერთიანებს? ქიმიური ტექნოლოგია. რაც შეეხება ბიოლოგიური ტექნოლოგია, ეს არის თვითონ რა არის არსი იმას გავმართა, ბიოლოგიური ტექნოლოგია ეს არის ცოცხალი ორგანიზმებიდან მიღებული პროდუქცია, ეს არის ესე იგი ფაგები, ბაქტერიები და ასე შემდეგ, რომლის ფართოდ გამოიყენება თქვათ მერეკვების მრეწველობაში, სოფლის მეურნეობაში, ამიტომ ესეც სამნიშნულოვანი დარგია. დღეს ბიოტექნოლოგია 21 საუკუნის ერთ-ერთი წამყვანი დარგია და გამომდინარე აქედან ის საწარმოები, რომელიც მუშაობენ ბიოტექნოლოგიის ესე იგი პროდუქციაზე, ფაქტურად მათი საწარმოების აქციები ყველაზე უფრო მაგათ აღარ ღირებულებადია. ასე რომ ესე იგი ორივე სპეციალობა ძალიან მნიშვნელოვანია და საჭიროა. ჩვენთან არის ჩვენი ფაკულტეტი ამ სპეციალობასთან დაკავშირებით არის რამდენიმე სპეციალიზაცია. აერთიანებს რამდენიმე სპეციალიზაციას გამომდინარე იქიდან რომ მათ ერთი საერთო ღერძი აქვთ, ესე იგი საერთო პროცესები დაპარატებიათ, მაგრამ იმდენად განსხვავებული სპეციალიზაციებია, რომ განსაკუთრებულ მიდგომას, სპეციფიკურ მიდგომას მოითხოვს და გამომდინარე აქედან სასწავლო პროგრამაში გათვალისწინებულია საგანთა ჯგუფი, რომელიც აი ამ კონკრეტულ ამოცანას ემსახურება, იმის დამიხედ თუ სტუდენტი რომელ ტექნოლოგიურ პროცესის მიმართ გამოთქვამს ინტერესს. გვაქვს მნიშვნელოვანი სპეციალიზაციები, ეხლა რაც სფეროებიც არის მნიშვნელოვანი სპეციალიზაციები, კერძოდ ორგანულთა ტექნოლოგია, რომელიც ესე იგი სწავლობს ნავთობის, ცხიმების, ფარმაცევტული პრეპარატების წარმოების ტექნოლოგიას, რომელიც მნიშვნელოვანია განსხვავებულია მთელი რიგი სხვა სპეციალიზაციისაგან. არხმული და კოსმეტიკური ნაწარმის ტექნოლოგია, ადგილობრივ ნედლეულზე დაფუძნებით კეთდება ბევრი მნიშვნელოვანი ეკოლოგიური, სუფთა არხმული და კოსმეტიკური ნაწარმი. გვაქვს ჩვენ მთელი რიგი რეცეპტურების შემუშავებული ამასთან დაკავშირებით და ვიმედოვნებთ, გვაქვს მცირე ბიზნეს წარმომადგენლებთან ესეთი მოლაპარაკება, რომ წინ წაიწევს აღნიშნული საქმე და ჩვენ ეხლა შემდეგი თქვენ სფეროს მეკითხები ეს სფეროს ლაპარაკობთ, ხო? ასევე ერთ მნიშვნელოვანი სფეროა სილიკატების ტექნოლოგია, რომელიც მინამჭიდა და კერამიკულ მასალებს აერთიანებს. ეს მნიშვნელოვანი სფეროა ელექტრონული წარმოებათა ტექნოლოგია, რომელიც ესე იგი უზრუნველყოფს თვითონების გასუფთავებას, ახალი თვითონების მიღებას და ყველაფერს ამას ესე იგი ესეთი მნიშვნელოვანი სფეროა. კომპოზიტების მიღება, კომპოზიტის მასალების სპეციალიზაციაც გვაქვს, რომელიც ესე იგი მნიშვნელოვანია დღეს თანამედროვე ბაზარზე და მოთხოვნადია ეს ყველაფერი. ესე იგი განსხვავებული სპეციალიზაციები და გამომდინარე აქედან, რა თქმა უნდა, ესე იგი სწავლის პროცესის გარკვეული კონკრეტული ნიუანსებია გათვალისწინებული. მე მინდა გითხრათ, რომ ეხლანდელმა სასწავლო გეგმა მოდიფიცირება განიცადა სწორედ ამ მოთხოვნიდან გამომდინარე ბაზარზე სხვა მოთხოვნებია დღეს აღნიშნული სპეციალობის მიმართ და ჩვენ ძალიან მჭიდრო კონტაქტი გვქონდა აი ამ რამდენიმე თვის განმავლობაში წარმოებასთან გავითვალისწინეთ დღეს არსებული გარებაზის მოთხოვნები და გავაკეთეთ შესაბამისად სასწავლო პროგრამის მოდიფიცირება ისეთნაირად რომ ეს იგი ყველა ეს ნიუანსები იყოს საინტერესო აბიტურიენტებისათვის რომლებიც შემოდიან ჩვენ სპეციალობაზე დაინტერესდნენ.
გაინტერესდნენ. ასევე მოთხოვნა ძალიან დიდია, მაგრამ აქ მინდა მოთხოვნა ძალიან დიდია, მაგრამ თვითონ კადრი ძალიან ცოტა შემოდის ჩვენ და სტუდენტები, იმიტომ რომ ჩვენ თვით დაფინანსების პრინციპით ცხოვრობთ და თითქმის ჩვენ უნივერსიტეტში ძირითადად დარგების სამშენებლო ენერგეტიკა, სოფლის მეურნეობა, აგრონომია ყველა ფინანსდება. ქალბატონო ნაზი, მნიშვნელოვან მიღწევებზე ეს არა, მნიშვნელოვანს გეტყვი, ამ სფეროს მინდა ესე განსაკუთრებით გავუსვა, თქვა რომ ესე აუცილებელია ეს და ამ გადაცემას თავრობის წარმომადგენლებს ისმენენ უნივერსიტეტის ხელმძღვანელს ისმენს და საჭიროა მე ვთვლი რომ ესე იგი ამ თუ არ მიექცა ამას ყურადღება, ესე იგი შიმსის განიცდის ბაზარი ქიმიკოს ტექნოლოგიების და ეს არის მნიშვნელოვანი და ამას უნდა მიექცეს განსაკუთრებული ყურადღება. მიღწევები ისა რომ ჩვენ ვცდილობთ გადავიდეთ ყველა იმ რეალსებზე რასაც ინოვაციურ ტექნოლოგიები მოითხოვს, ჩემი მიღწევა ის არის, რომ პროგრამები უნდა შეიმუშაო, ისე რომ ახალგაზრდები მოვიზიდო და დანარჩენ მიღწევებზე და ჩემ ახალ მასალებზე და ახალ ტექნოლოგიებზე ბევრი რამის თქმა შეიძლება და იმიტომ ყავს აი გვესწრება დღეს ორი წარმომადგენელი, რომელიც მოკლედ გაგაცნობთ ალბათ იმ მნიშვნელოვან მიღწევებს, რაც მათ მიაღწიეს თავიანთი წლების მასზე მუშაობის შედეგად, ნახავთ რა მნიშვნელოვანია ჩვენი სახალხო მეურნეობისათვის. აუცილებლად ქალბატონო ნაზი, უბრალოდ მანამდე მინდა გითხოთ დეპარტამენტისთვის რომელი წარმატებული ნაბიჯი იყო ყველაზე მნიშვნელოვანი, რითაც გამოირჩევა დღეს ეს დეპარტამენტი? ჩვენ ყველაზე მეტად ვახცევთ ყურადღებას, რაც შეიძლება ჩვენ ადამიანური რესურსი არის, მაგრამ მატერიალურ-ტექნიკური ბაზა უნდა იყოს შესაბამისობაში და ამიტომ ჩვენი დეპარტამენტი აი ბოლო პერიოდში იმიტომ აღნიშნე რომ დაფინანსებაზეა რომ ძალიან ბევრი გაკეთება გვინდა და რომ ვიყოთ ესე იგი შეძლების დაბაგორი შევძლოთ ეს, მაგრამ ყოველთვის ხო იცით რომ ფინანსები სჭირდება და ჩვენ აი ამ წირი ფინანსების საფუძვლად მაინც მოვახერხეთ რომ აი ახლა უკანასკნელ პერიოდში გავაკეთეთ პროცესების და აპარატების შესანიშნავი ლაბორატორია, რომელიც საშუალებას მოგცემს ეს პროცესები, იმიტირებული პროცესები შევასწავლოთ ესე იგი ახალგაზრდებს. ახლა ნაბიჯებს რომ გავაკეთოთ ქიმიური ანალიზის ერთიანი ლაბორატორია. მინდა გითხრათ რომ ყველა ძალიან ბევრი წარმატებული ობიექტია და დასაქმებისათვის, მაგრამ არ არის ამის სარეკლამო პროცესი ესე თანხებთან დაკავშირებული. თორე ჩვენები მუშაობენ რუსთავის აზოტში, ბაქტერიოფაგში, ეროვნულ სამეცნიერო ცენტრში, მაღალტექნოლოგიურ სამეცნიერო ცენტრში. უამრავი ჩამონათვალი შეიძლება და ჩვენი წარმატება ესაა რომ რაც შეიძლება ახალი პროდუქციის ტექნოლოგიაზე ვუშაო და მეორე მხრივ ჩვენი კურსდამთავრებულები იყვნენ სათანადო პროფესიონალი უნარით შეიარაღებული. ეს არის ჩვენი ფაკულტეტის დეპარტამენტის წარმატება. ბატონო რამას დეპარტამენტის რესურსი თუ უზრუნველყოფს ლაბორატორიული სამუშაოების ჩატარებას? თუ თქვენ მხედველობაში გაქვთ სტუდენტური სასწავლო პროცესი, რა თქმა უნდა, უზრუნველყოფს. თუ თქვენ მხედველობაში გაქვთ თანამედროვე კვლევის ფრონტი, აქ ნაწილობრივ, იმიტომ რომ იმუშაო თანამედროვე დონეზე საჭირო არის თანამედროვე აპარატურა. არის რიგი აპარატურისა, რომელიც ჩვენ ფაკულტეტზე კი საერთოდ საქართველოში არ არის და სასურველია რომ ასეთი აპარატურა იყოს. ჩვენ გვაქვს საკმაოდ ძლიერი აპარატურა ეგრეთ წოდებული რუთინული კვლევებისათვის, რომელიც შევისყიდეთ არის ასეთი ორგანიზაცია CRDF-ი, რომელსაც გამოგვიყო $315,000 ხელსაწყოების გრანტისთვის. ხელსაწყოების გრანტისთვის ამ ორგანიზაციამ, ძირითადად ამერიკის მთავრობა აფინანსებს ამ ორგანიზაციას, არ გამოყო შემთხვევით. ჩემთან იყო ამ ფონდის ხელმძღვანელის მოადგილე, ძალიან ცნობილი მეცნიერი, რომელმაც მითხრა, რომ მე ვესაუბრე ერთხელ ერთ როს აკადემიკოსს და ვკითხეო, რომ რით დაგეხმაროთ. და იმან გითხრა, რომ ძალიან გვიჭირს ხელსაწყოების პარკი, დაგვეხმარეთ ხელსაწყოებით. ისე რომ ეს მარტო საქართველოს არ შეეხება, ეს შეეხება მთელი საბჭოთა კავშირის ტერიტორიას. ხელსაწყოების პარკი არის საკმაოდ სუსტი. მიუხედავად რუსეთი უმდიდრესი ქვეყანაა, აი ამერიკელები ასეთნაირად გრანტებით ეხმარებოდნენ. იმ წელიწადს საქართველოს ეს იყო 2001-2002 წელი. საქართველოსზე იყო ანგარიშებული ერთი გრანტი 315,000-იანი, მაგრამ ორი პროექტი იყო, ჩვენი პროექტი იყო წარდგენილი, მოგახსენებთ ჩვენ თემატიკაზე შემდეგ ცოტა მოგვიანებით და იყო ბაქტერიოფაგიდან კიდე წარდგენილი ერთი პროექტი და იმდენად მოეწონათ ორივე პროექტი, რომ ორივე პროექტი დააფინანსეს. ანუ საქართველოს მაშინ მიიღო $630,000 ხელსაწყოების შესაძენად. ორმა ინსტიტუტმა. 315,000 თითოეული ხო. ნუ ამაში მარტო ხელსაწყოები არ შედიოდა, ჩვენ გავარემონტეთ
ის სივრცე, სადაც დაგვიდგა ეს ხელსაწყოები, რამე თუ ჩამოვიდა თვითონ ფონდის ხელმძღვანელობა და დაათვალიერა სად გადავწყვეტა ეს ხელსაწყოები და საჭირო იყო რომ სივრცეც მოგვიყვანა წესრიგში, მათ მოგვცეს საშუალება რომ საკმაოდ მოქნილი ამერიკული ფონდები იქ ჩვენ მქონდა საკმაოდ დიდი თანხა მივლინებაში, ჩვენ ვთქვარით რომ არ გვინდა მივლინებებზე ვარს ვამბობ, მოგვეცეს საშუალება რომ აი ეს სივრცე და ლაბორატორიული სივრცე გავარემონტოთ და ძალიან ადვილად დაგთანხმდნენ ყოველგვარი ჯოჯბანის გარეშე თან ამერიკული სისტემა ბევრი აგინებს ამერიკელებს ვარავინ მადლობის მეთქი არაფერი არ მეთქვის ამერიკული სისტემა არის ძალიან მოქნილი ისინი იმდენად გენდობიან რომ შენ პირად ანგარიშზე რიცხავენ ამ ფულს ბატონო რამას დღეს ეს ლაბორატორია თქვენი დეპარტამენტის ბაზაზე არის და სტუდენტებს აქვთ საშუალება რა თქმა უნდა პირველი ამერიკელებს მოთხოვდა კატეგორიული ეს იყო რომ აუცილებლად სტუდენტი ყველა ეტაპის სტუდენტი და არა მარტო სტუდენტი თქვენ უნდა მოემსახუროთ მთელ რეგიონს ასეთია ასეც ქვია პროგრამას RESC Regional Experimental Support Center რო ექსპერიმენტი ექსპერიმენტ კლუბში თუ დაჭირდა ვიღაცა ჩვენ ხშირად მოდიოდნენ ქუთაისის უნივერსიტეტიდან მოდიოდნენ ჩვენი სხვა უნივერსიტეტებიდან ჩვენ ამ ხელსაწყოებზე ეხმარებოდნენ ბატონო რამას როგორ ფიქრობთ რამდენად გამოყენებადია დღეს ეს სფერო საქართველოში რომელ სფეროზე მეკითხებით რომელიც თქვენ დეპარტამენტის თავაზობს სტუდენტებს ბატონი გურამი საუბრებს ალბათ უფრო ასეთი არაორგანული მიმართულებით მე ორგანული, პოლიმერული, ბიოტექნოლოგიური მიმართულებით, ახლა ჩვენთან არის შერწყმული ქიმია და ბიოტექნოლოგია. დღეს ისინი არიან, ესე ძალიან მჭიდროდ ერთმანეთთან გადაჯაჭვული ბიოტექნოლოგია წარმოუდგენელია ქიმიის გარეშე და ქიმიის თანამედროვე მიმართულებები ბიოტექნოლოგიური მიდგომების გარეშე. აი ამ ორი დისციპლინის შერწყმით შეიძლება ძალიან უნიკალური პროდუქტების მიღება. აი კონკრეტულად ახლა ჩვენ ვამუშავებთ და 15 მარტამდე უნდა წარვადგინოთ პროექტი. ეს არის დუბლი1, თურქეთში არის ასეთი ტექნოპარკი დუბლი1, მე მქონდა ბედნიერება უნივერსიტეტის ადმინისტრაციასთან ერთად 2010 წელს ყოფილიყავი, იქ წარმოუდგენელი დონეა რა, წარმოუდგენლად მაღალი დონეა. დუბლი1 დაუკავშირდა როსტაელის ფონდს და შესთავაზა თანამშრომლობა. იციან რომ ჩვენთანაც არის მიღწევები, რომლებიც შეიძლება მათთვის იყოს ძალიან სასარგებლო. აი თურქეთთან კონკრეტულად ჩვენ რას ვაკეთებთ? ჩვენ მუშაობთ პოლიმერებზე. ეგრეთ წოდებოდი ბიოდაშლადი, ბიოდეგრადირებადი პოლიმერები. ანუ პოლიმერი რომ მოხვდება ორგანიზმში ბიოსამედიცინო გამოყენების, მერე დროთა განმავლობაში რომ შეასრულებს თავის ფუნქციას, ის დაიშლება და გავა. ესე იგი არანაგვიანებს ორგანიზმს. სტუდენტები თუ იღებენ მაგ პროექტში რა თქმა უნდა, სტუდენტი, ყველა ეტაპის სტუდენტი დღეს არ არის ცნება მარტო ბაკალავრიატის სტუდენტი, მაგისტრატურის სტუდენტები, დოქტორანტები უამრავი. მე 30 მყავს უკვე გამოშვებული დოქტორი. რა თქმა უნდა, აქტიურად იღებენ მონაწილე. ადრე თქვა ასპირანტი ან მაძიებელი და ეხლა ქვია სტუდენტი ქვია. მესამე ეტაპის განათლების მესამე საფეხურის სტუდენტები არიან დოქტორანტები. ძალიან წარმატებული არიან ჩვენი დოქტორანტები, მუშაობენ არა მარტო საქართველოში, არამედ რამდენიმე მუშაობს უცხოეთში. ერთი მაგალითად მუშაობს შეერთებულ შტატებში, დღემდე იქ არის კალიფორნიაში, მეორე მუშაობს შვეიცარიაში, ესეც იქ არის, ისე რომ მე ამით იმის თქმა მინდა, რომ ჩვენ ფაკულტეტზე მომზადებული კადრის დონე იმდენად მაღალია, რომ თავისუფლად იწერებიან შემდეგ აი ესე წამყვან ქვეყნებში, როგორც არის თქვა შეერთებული შტატები და შვედეთი, გერმანია. ბატონო გურამ, რა ამოცანების წინაშე დგას დღეს თქვენი დეპარტამენტი? მე ასე დავიწყებდი თქვენ კითხვას. როდესაც ეს საუკუნე დგებოდა, 21 საუკუნე, იაპონიის პრემიერ-მინისტრმა ტოკიოში შეკრიბა ცოცხალი ნობელის პრემიის ლაურეატები მთელი მსოფლიოში არსებული და იაპონიის ყველაზე დიდი 100 ფირმის პრეზიდენტები და ქონდა შეხვედრა მაგათ ამ ადამიანებთან და იქ სხვადასხვა საკითხის განხილვის დროს პრეზიდენტმა პრემიერ-მინისტრმა დაუსვა საკითხი ამ ადამიანებს, რომ
თქვენ ახალ სოფლიოში ყველაზე დიდი მეცნიერები, ყველაზე დიდი ფირმის წარმომადგენლები და რა იქნება 21 საუკუნეში პრიორიტეტული მიმართულებები მეცნიერებაში. რომ თხოვა რომ დაგვისახელეთ 5 მიმართულება. რასაკვირველია გარკვეული დროის მერე ამათ მოილაპარაკეს ყველა ქვეყნის წარმომადგენლები ბრუნდებოდნენ იქ და ამ ხუთეულში ისეთი როგორიც არის დიდი ინტეგრალური სქემები, ბოჭკოს ოპტიკა, რობოტოტექნიკა, ამ ხუთეულში შევიდა კერამიკა. კერამიკა ეს არის მასალა, რომელიც კაცობრიობამ 270 საუკუნის წინ მიიღო. პირველი მასალა, რაც ტექნიკური მასალა, რაც ადამიანმა მიიღო, ეს იყო კერამიკა. 270 საუკუნის წინათ. და დიდმა ფიზიკოსმა, ნობელის პრემიის ლაურეატმა, ვლადიმერ გინზბურგმა ასეთი დახასიათება მიცა კერამიკას, რომ კაცობრიობამ, აი ახლა იმის ციტატას მოვიყვანო, შეიძლება ესე ზუსტი არ იყოს, მაგრამ შინაარს, რომ კაცობრიობამ მთელი თავისი ისტორიის მანძილზე, 270 საუკუნის მანძილზე შექმნა ყველაზე დიდი აღმოჩენა, ეს იყო კერამიკული მასალა, რომელიც მან მიიღო თიხის შეწყობით. აი ასეთი დიდი შეფასება მიცა. ეხლა რაც შეეხება ჩვენ სამუშაოს, ნუ აქ ჩვენ სხვადასხვა მიმართულებები გვაქვს და ერთ-ერთი დიდი მიმართულება ეს არის, რომ მსოფლიო ბანკის დაფინანსებით და მუნიციპალური განვითარების ჩვენი ეროვნული ფონდის ხელშეწყობით ალავერდის ეპარქიაში, თელავის რაიონში, კერძოდ იყალთოს აკადემიასთან ახლოს, სადაც სწავლობდა ჩვენი გენიოსი პოეტი შოთა რუსთაველი, იქ აშენდა თანამედროვე წარმოება, აი ბოლო 10 წელიწადში თუ რამე აშენებულა საქართველოში, ასეთი დიდი წარმოება არ აშენებულა. ამ წარმოებას ქვია ქვევრის პირველი სკოლა აკადემია. ეს წარმოება არის აშენებული ძირითადად გერმანული და იტალიური დანადგარებით, ოღონდ ტექნოლოგიები ჩვენი არის და თქვენ მოგეხსენებათ, რომ ქვევრი და ქვევრის ზღვინო იუნესკოს მიერ 2013 წლის 4 დეკემბერს აღიარებული იქნა როგორც კაცობრიობის არამატერიალურ სიმდიდრის ერთ-ერთი ყველაზე დიდ საგნად. და სწორედ აი ამ საწარმოში ეს ორსართულიანი დიდი შენობა არის, პირველ სართულზე იქნება 2 და 3 ტონიანი ტევადობის ქვევრები და მეორე სართულზე იქნება ეგრეთ წოდებული ძვლისფაიფური, თხევადი ოქრო, ფერწერული საღებავები, ძვირფასი ლითონების და ძვირფასი და ფერადი ლითონებისათვის მომინანქრებაში გამოყენებული მინანქრები და ასე შემდეგ, იქ ბევრი რაღაცა არის კიდე განსაზღვრული. ესენი ყველაფერი არის ჩვენი ტექნოლოგიით, ჩვენი მიერ დამუშავებული და ეს წარმოება, აი ჯერჯერობით ეს ამხელა წარმოება არის გაჩერებული და ველოდებით ჩვენ ყოველდღიურად იმას, რომ ეს ჩვენმა მთავრობამ და ჩვენმა შესაბამისმა მინისტრებმა იციან ამის შესახებ, უნდა დავაფინანსონ, რომ თავიდან ჩვენ თქვათ ეს მუშახელი, ეს ტექნიკური პერსონალი და ესენი ავიყვანოთ და შევუდგეთ მუშაობას. და შემდგომში ეს პირიქით ჩვენ მივჩევთ იქით მოგებას. სტუდენტები თუ იქნებიან ბატონო გურამ ამ ყველაფერში ჩართული სტუდენტები თუ იქნებიან. სტუდენტები ჩართული არიან და ერთი ძალიან კარგი სტუდენტი იყო, შარშან დაამთავრა და არის გაძრახული, რომ სწორედ მაგისტრატურაში შემოვიდეს ამ ქვევრთან დაკავშირებით. ხო, ეხლა ეს ერთი მიმართულება, აი რომელიც აი ასეთ მდგომარეობაში არის და
აი ალბათ თქვენც მოგიწევთ იქ ჩაბრძანება და ნახავთ ამას, ეს სანიმუშო ის არის. იქ ყველა ჩვენი მთავრობის პრეზიდენტი ბატონი მარგველაშვილიც და კვირიკაშვილიც ბრძანდებოდნენ და აი ბოლო იმაში 5 მინისტრი ერთდროულად ჩამობრძანდა. 5 მინისტრი მთავრობის გვახარიათ ხელმძღვანელობით. და ნუ იქ ჩვენ გამოფენა მოვაწყვეთ აი ამ მასალების რაც იქ იქნებოდა წარმოდგენილი და ნუ ერთი სიტყვით იქ არის ძალიან დიდი. ეხლა ამ იმაში ქვევრის აკადემიაში არის განზრახული რომ მივიღოთ ჩვენ მომავალში სხვადასხვა ქვეყნებიდან სტუდენტები, სხვადასხვა ქვეყნებიდან და აი ამ მიმართულებებს იქ მიმართულებები ბევრი გვექნება და მადლობა ბატონო გურამ. ქალბატონო ნაზი, მე როგორც ამ სფეროთი დაინტერესებულ სტუდენტს, რას მთავაზობს თქვენი დეპარტამენტი, რატომ უნდა შევაჩეროთ ჩემი არჩევანი კონკრეტულად თქვენს დეპარტამენტზე? გამომდინარე იქიდან კიდევ ვამბობ ქიმიური ტექნოლოგია და ბიოლოგიური ტექნოლოგია აი ამ ჩვენი ქვეყნის აუცილებელი სპეციალობები. კონკრეტულად თქვენი დეპარტამენტი რას თავაზობს განსხვავებულს და გამორჩეულს? ქიმიური ტექნოლოგია რესპუბლიკაში ამ პროფილის კადრი არცად არ მზადდება. ამიტომ ასევე ბიოლოგიური ტექნოლოგია მხოლოდ უნივერსიტეტში უფრო თეორიული განხრით, თორე ჩვენ აგვაქვს და პრაქტიკული მოღვაწეები. ამიტომ თუ მას აქვს ინტერესი და სიყვარული, ჩვენს გარდა ვერცად ვერ წავიდა და ჩვენ შეძლებს დაგვარად, როგორც ვთქვით, პროგრამები ისე გადავახალისეთ. ავაწყოთ ყველა ინოვაციურ ტექნოლოგიებს და მაქსიმალურად მივცემ ცოდნას, რაც მას სჭირდება ამ დარგში და ამ სფეროში. ბატონ რამაზე აღნიშნა, ჩვენი ყველა სტუდენტი მიდის უცხოეთში და იქ პოპულარული ხდება და ესე იგი არაძებს საშუალებას უკანო დაბრუნდეს. აგერ ბატონ გურამი მას თქვა, ესე იგი კერამიკის სტუდენტები პუზებით ეხვევიან ბატონ გურამის და არაჩვეულებრივი საგამოფენო დარბაზი არის სულ სტუდენტების ხელით გაკეთებული. ამიტომ თუ სიყვარული აქვს ამ დარგის მიმართ და ამათ ძალით ვერ შემოიყვან და ეს თანამედროვე ახალგაზრდა გაათვიცნობიო რომ საუცილებლად რომ იმდენი საწარმოა და იმდენი მოთხოვნილება რომ იქ უფრო იპოვის ადგილს და მე სამუშაო ადგილს და ჩვენ უნდა მომემსახუროთ მას რით კარგი ინოვაციური ტექნოლოგიებით, კარგი ბაზით, კარგი მომსახურებით, სტუდენტებისათვის კარგი გარემოს შექმნით, სიყვარულით და ურთიერთგაგებით. ქალბატონო ნაზი, თქვენ ახსენეთ პროგრამები და სწორედ ამასთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, რამდენად არის მზად თქვენი დეპარტამენტი დააკმაყოფილოს ის სტანდარტები, რომლებსაც აკრედიტაცია მოითხოვს? აკრედიტაცია რომ მოითხოვს, ამას ალბათ აკრედიტაციის კომისია გაგვწევს მერე პასუხს. ჩვენ ვცდილობთ მაქსიმალურად გავაკეთოთ. იმათ შორის არ ვთქვიათ, მოვალ და ამას მოგთხოვო, ხო? ჩვენ მზად ვართ რომ ჩვენი გაგები ვიყოთ მზად იმისათვის რომ გავამართლოთ. მე კიდევ მიმეორებ, ჩვენი მოვალება რა არის? ადამიანის რესურსი უნდა ყავდეს კარგი. მატერიალურ-ტექნიკურ ბაზა უნდა გქონდეს მაქსიმალურად არჩევილი ძალები, ვერაფერს ხო ვერ გააკეთებ, თუ არა გაქვს ვერ გააკეთებ, ერთ ოჯახში ხო სწორია. მაქსიმალურად გავაკეთოთ ეს ყველაფერი, პროგრამა იყოს ისეთი თავსებადი ბაზართან და საწარმოსთან, რაც შედა კეთილგანწყობით მაქსიმალურად პატრიოტული გზებით გამშრალება გავაკეთოთ ის, რომ მივცეთ მაღალყარი ფუნქციური კადრი ჩვენს რესპუბლიკას. ჩვენთან იმდენი ახალი ტექნოლოგია მუშავდება, რომ ახალგაზრდებმა შეუძლიათ არა მარტო რაღაც გარკვეული სპეციალობა შეიძინონ და არსებულ საზარმოებში დასაქმდნენ, არამედ მათგან ყველაზე ინიციატივიანმა, ყველაზე ნიჭიერმა, ყველაზე მონდომებმა საერთოდ შეუძლია ახალი დარგი შექმნას. ბატონო რამაზა, გკითხავთ, თქვენი აზრით, რამდენად არის თანამედროვე სტანდარტებზე მორგებული სილაბუსები? სილაბუსები მორგებულია თანამედროვე სტანდარტებზე. აი მაგალითისთვის გეტყვით ერთ საკითხს, რომელიც თავის დროზე წამოიჭრა, ეს იყო ფრანგულ უნივერსიტეტთან ერთად გაგვეკეთებინა სამაგისტრო პროგრამა ქიმიურ ტექნოლოგიაში და იმათ გამოგზავნეს თავიანთი კურიკულუმი რა პრინციპში. ხო და იქ იყო ისეთი საკითხი, რომ ჩვენ კიდე დავუმატეთ და გავუმდიდრეთ. ძალიან კარგი.
მოთხოვნა, ჩვენ მივიღეთ ეს დოკუმენტი, რა მოთხოვნებით აქვს ავტორიზაცია და ვცდილობთ თუ რამე გვაქვს გამოვასწორო და ფეხი ესე იგი რომ კარგად დავხვდეთ, როგორც კარგი მასპინძელი გავხდეთ, ასევე აკრედიტაციის მოთხოვნაც ვიცით, რომ წლების მანძილზე გადის პროგრამები აკრედიტაცია. იმათი მოთხოვნაც ვიცით რა არის საერთოდ. ჩვენ შეძლებს და გვაქვს კიდევ მეორე ვაკეთებთ მაქსიმუმს, რომ ხოით როცა შევთქვათ კმაყოფილება რაც გაქვს იმისი სტომარი მოგვიდის ხო რაც გაქვს გამოვტა და კმაყოფილება მე ხო ვერ გამოვტან რაც შეგვიძლია იქიდან კიდევ იმეორებ რა თუ თვითდაფინანსების ფორმა შეიცვლება მაქსიმუმს გავაკეთეთ მაგრამ იმ წირი თვითდაფინანსებიდან რა ჩვენ გვაქვს ჩვენ ესე კი როგორ ვთქვათ ტყავიდან გამოვდივართ რომ გავაკეთოთ მაქსიმუმი გამიგეთ რაღაცა დაქირა ქალბატონო ნაზი ქიმიური ტექნოლოგიისა და მეტალურგიის ფაკულტეტს აქვს შემუშავებული ერთწრიანი სტრატეგიული განვითარების გეგმა რომ გითხრათ ამ გეგმის შესრულებაში თქვენს დეპარტამენტს რა როლი აქვს დიდი როლი აქვს, იმიტომ რომ ჩვენ ვთქვით, რომ აი ეს ერთ-ერთი ლაბორატორია გავაკეთეთ პროცესები და აპარატების, უკვე ტენდერით განხორციელდა და ყველაფერი ამ აპარატურის შემოტანა, ეხლა უნდა გავმართოთ ესე იგი და სათავდაცვო ლიტერატურით მოვამარაგოთ, რაც საჭიროა შემდგომ რომ ეს ლაბორატორია იმოქმედოთ ფუნქციონალურად კარგად, ის რომ გვინდა გავაკეთოთ ესე იგი ანალიზის, დავიწყოთ ესე იგი ანალიზის ქიმიური ლაბორატორიის შექმნა, ესეც ჩვენი დეპარტამენტის ძირითადი მოთხოვნაა და ჩვენ ვცდილობთ ესე იგი რაც შეიძლება შეძლებს დაგვარად კონტაქტებით საწარმოებთან რაც შეიძლება შევიტანოთ გარკვეული წვლილი მაქსიმალურად. დიახ. ახლა ეს ორი მნიშვნელოვანი ამოცანა, პატარა საქმე არ არის, ლაბორატორია და გადადგმავით და ამის გაკეთება. განსაკუთრებით კიდე თვითონ მემართულებაც ჩვენ ყოველწლიურად ასე იგი ვამარაგებთ ჩვენი თანხებით და შემოსული თანხებიდან რეაქტივები, ჭურჭლით, ყველაფერი და ესე იგი ეს გავაკეთოთ, რომ მაქსიმალურად რაც შეიძლება შევიტანოთ ჩვენი წვლილი. მე ერთ დავუმატებ ეს აპარატურა რაც არის ხელსაწყოები, ქიმიური ჭურჭელი იქნება და ასე შემდეგ, მუდმივ განახლების პროცესში უნდა იმყოფებოდეს. ასეა დასავლეთ თის უნივერსიტეტებში, ვითარდება ტექნოლოგიები, ვითარდება მოთხოვნები. ახალი მოხდა. ამას ახლა უნივერსიტეტი ფაკულტეტის საკუთარი დაფინანსებით ეჯვებარება რომ შეძლოს ასეთი თვითდაფინანსებით ასეთი პრობლემის გადაჭრა. აქ საჭირო არის აუცილებლად ალბათ სახელმწიფოს ჯარება, რომ აი ეს პროცესი იყოს პერმანენტული, აი მზრდის და წინსვლის პროცესი. კიდევ ერთხელ რომ ჩვენი ფაკულტეტი სპეციალობებს უნდა დაფინანსდეს სახელმწიფოს მიერ, როგორც ფინანსდება სამშენებლო სპეციალობები, ენერგეტიკის სპეციალობები. აი ეს ქალბატონო თუ არის მიმართულებები, რომლებიც სახელმწიფოს მხრიდან ფინანსდება? როგორ არა, სამშენებლო ფაკულტეტზე ყოველწლიურად 500 სტუდენტს ესე იგი უხდით სახელმწიფო თანხას. ენერგეტიკის ფაკულტეტს 500 სტუდენტს, აგრონომიის ფაკულტეტი, აგრონომია ახლა საბუნებისმეტყველო მეცნიერებების ფაკულტეტი რო იმას ასე 500 თუ 600 არ ვიცი ყველას, ფიზიკის ფაკულტეტს 100, სამთო-გეოლოგიის 160 და ქიმიური ინჟინერიას, ბიოლოგიის ინჟინერიას და სუსტ ინჟინერიას ჯერჯერობით არცეთი ერთ საომათებ კიდე რომ აი ეს ორივე სპეციალობა, ორივე მიმართულება ბატონი გურამისაც და ჩვენიც არის იმდენად თანამედროვე, იმდენად პერსპექტიული, მათ შეუძლიათ დროთა გარკვეული დროის შემდეგ დიდი თანხის მოტანა. მე ერთხელ ვთხოვეს ადმინისტრაცია უნივერსიტეტის რომ გამეკეთებინა მოხსენება ორი ამერიკელი პატენტ ლოიერის იყვნენ ჩამოსული, რომლებსაც უნდა დახმარებოდნენ ტექნოლოგიების დანერგვაში. და აი მათ წინაშე გამეკეთებინა ეს მოხსენება. და როდესაც მას ნახეთ, რომ რა სისტემებზე მუშაობდნენ, ძალიან გაუკვირდა და გითხრათ, თქვენ იცით, რომ ეს მრავალ მილიარდიანი მარკეტია მსოფლიოსი. კი, მე ვთქვი, კი, ვიცით, რომ მრავალ მილიარდიანი მარკეტია, მაგრამ იმ მარკეტზე რომ გავიდეთ, ამას სათანადო დაფინანსება შეიძლება. ჩვენ ფაკულტეტზე ხა ჩემი დეპარტამენტის გარდა არის კიდევ მეტალურგიის მასალაცოდნების. აი წელს მივიღეთ 50 ბარს აფინანსებენ. და ასევე არის კიდევ ქიმიის დეპარტამენტი. იმას აფინანსებენ 50 სტუდენტი, მაგრამ თქვენ მე კონკრეტულად დამიცოთ კითხვა. ჩემი დეპარტამენტში არის ისინი აფინანსებენ. ეხლა გამახსენდა ერთხელ შევარდნაძემ თქვა, მაშინ ახალი შემოსული იყო ეს გრანტი, სოროსი და რაღაცა და შევარდნაძემ თქვა, რომ სოროსმა მითხრა, რომ ფული რომ წამოვიდესო, ფული უნდა დახარჯო. ორგანიზაცია ბარა. გასაგებია, დიდი მადლობა. დიახ, ბატონო გურა. აი, განათლების, განვითარების ეროვნული ცენტრის მიერ იყო ჩვენ მიმართ ხოვნა, რომ შეგვედგინა პროგრამა სტანდარტი. ორ ახალ სპეციალობაში. ეს არის ხატრული მომინანქრების ოსტატი და ასევე ხატრული კერამიკის ოსტატი.
ხო, ჩვენ ესენი შევადგინეთ, გადავეცით, დიდი მადლობით მიიღეს და აი ვფიქრობთ ახლა რომ აი სექტემბრიდან ჩვენ პროფესიული განათლების მიმართულებით მივიღოთ ახალგაზრდები და მე დარწმუნებული ვარ რომ მომინანქრება ძვირფას ლითონებზე და ლითონებზე აუარებელი სტუდენტები იქნება, იმიტომ რომ ჯერ არა გვაქვს ეს და მოდიან ბავშვები მშობლებთან ერთად რომ ერთ სიტყვით აი იმაში რომ ვასწავლოთ სანამ თქვა გაიცნებოდეს ეს. ძალიან საინტერესო თემა შეეხო ბატონი გურამი, ამასაც წავიკითხე. საქართველოს ბანკი უშვებს ჟურნალს სხვადასხვა ქვეყნებზე და ეს ბოლო ნომერი იყო ერთ-ერთი გერმანიაზე. და იქ იყო ახალგაზრდა ძალიან წარმატებული მიშელინის ვარსკვლავის მფლობელი მზარეული. და მას ჟურნალისტმა კითხა, როგორ აირჩია მზარეული ეს პროფესიაო და ჩვენთან არის ორგანიზაცია, ამაზე ვამახვილე ყურადღება, რომელიც ახალგაზრდებს ეხმარება პროფესიის არჩევაში. ხო, ეს ალაპარაკი არის უმაღლეს განათლებაზე, ალაპარაკი არის აი დროს ბატონმა გურამმა ბრძანა, რომ აი ესეთი ტექნიკური განათლების პერსონალი იყოს. და აი ისინი იმათ შემოთავაზესო, მკერავობა, კიდე მებაღეობა და მზარეულობა. და მე ავირჩიე დიდი მადლობა სამწუხაროდ ჩვენი გადაცემა. მე ბრალობა თქვენ ჩართეთ მე. იმედოვნებ რომ ჩვენს გავგიმართლებთ და ახლო მომავალში ჩვენ დაფინანსდებით, ესე იგი უფრო მეტი მიღწევებით შევხვდებით თქვენ და მოგახსენებთ ჩვენს წარმატებებს. დიდი მადლობა სამწუხაროდ ჩვენი გადაცემა დასასრულს მივახავდა, მინდა რომ მადლობა გადაგიხადოთ მობრძანებისთვის. ნამდვილად საინტერესო მიზნები და ამოცანები აქვს თქვენს დეპარტამენტს და გისურვებთ რომ ახლო მომავალში განახორციელოთ. მე კი მაყურებელს შევახსენებ რომ ეს იყო გადაცემა დუბლი 1 მარიხ ჯაფარიძესთან ერთად მომავალ შეხვედრამდე.